Çönma reportiyorma, Liga Megutnişulma, Daytola, da Maguimzada reytingi, sadece Sarı Saubari, Piskaloriç ve Sumana Cenemze, Tafnobit, Romel Zoriyata Sozda Samitzlis, Ozda Tertmet Marzda Solda, Mastedrom Soplios Hutasma, Unskulesma Kompaniyam, Ertobliva, Dormuzda Erti Trilyoni Dolaris, Şemusavali Miyo. Holo, Camurma Mogebam, Ori Trilyon, Çhraasi Milyardi Dolari Diganizazura. Ეს კომპანიები 700 მილიონზე მეტ ადამიანს ასაქმებენ პლანეტაზე და თითოეულ თანამშრომელზე საშუალო მოგება კი 51300 დოლარით განისაზღვრა. რომელ ინდუსტრიებში მოქმედი კომპანიების თანამშრომლებს აქვთ მოგების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი? თემის დეტალებს გაგვაცნობს ლიკა მეგუთნიშვილი, ის უკვე საქმიანი დილას სტუდიაშია BMG-ის პესიკის უჩაზე მდებარე ოფისში. დილამშვიდობის ალიკა და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. თავდაპირველად გეტყვით, რომ მოგება ერთ თანამშრომელზე, რომელიც გამოითვლება კომპანიის წლიური მოგების გაყოფით, მის სრულ განაკვეთზე დასაქმებულ პერსონალზე არის ძირითადი მეტრიკა სამუშაო ძალის ეფექტიანობის შესაფასებლად. ეს მაჩვენებელი სცილდება მარტივ შემოსავალს და ცხადყოფს, თუ რამდენად ეფექტიანად იყენებს კომპანია გუნდის თითოეულ წევრს. თითო თანამშრომელზე მაღალი მოგება არ მხოლოდ ფინანსურ წარმატებას, არამედ ადამიანური რესურსების ეფექტიან მართვაზეც მიანიშნებს. დღევანდელ ბიზნეს ლანდშაფტში, სადაც რესურსების ოპტიმიზაცია გადამწყვეტია წარმატებისთვის, ეს საზომი უზრუნველყოფს კომპანიის შესაძლებლობას მოკლე, მაგრამ მძლავ ინდიკატორს თავისი სამუშაო ძალა ხელშესახებ წარმატებად თარგმნოს. რაც შეეხება Agency Reviews კვლევას, ის იმ სექტორებს გამოყოფს, სადაც დასაქმებულ ადამიანებს გასულ წელს მოგების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ჰქონდათ. ესენია საყოფაცხოვრებო პროდუქტების, ენერგეტიკისა და ასევე ტექნოლოგიების სფერო, სადაც დასაქმებულთა წლიურის საშუალო მოგება შესაბამისად 99.800, 80.500 და 76.580 დოლარით განისაზღვრა. ყველაზე მაღალმოგებიან სექტორებს შორის მოხვდა ასევე ჯანდაცვისა და საფინანსო სექტორი. ამ ინდუსტრიებიდან თითოეული დასაქმებული საშუალო მოგება 60.000 დოლარით განისაზღვრა. ყველაზე შთამბეჭდავი შედეგი კი ევროპაში, კერძოდ კი დანიაში ფიქსირდება. დანიური ენერგეტიკული კომპანია Energy Denmark Group-ის ერთი თანამშრომლის საშუალო მოგება გასულ წელს 5.700.000 დოლარი იყო. მას მსოფლიოს უმსხვილესი ნავთობ კომპანია საუდი არამკო მოჰყვება, რომლის თითოეულმა თანამშრომელმა საშუალოდ 2.300.000 დოლარის მოგება გამოიმუშავა. იმ კომპანიებს შორის კი, რომელთა დასაქმებულებსაც 2023 წელს მოგების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ჰქონდათ, ასევე ხვდება კონკოფილიპსი, ფენი მეი და რეჯეს ექსპორტსი. თითოეული ამ კომპანიის მოგების საშუალო მაჩვენებელი 1 მილიონ დოლარს აღემატება. კვლევაში ასევე ყურადღება გამახვილებულია იმ ინდუსტრიებზეც, რომლებიც ეფექტიანობის პრობლემის წინაშე დგანან და სადაც სამუშაო ძალის გამოყენებასა და ფინანსურ წარმატებას შორის საკმაოდ რთული ურთიერთკავშირი შეინიშნება. ყველაზე ცუდი შედეგები, ანუ ერთ თანამშრომელზე ყველაზე დაბალი მოგებიანობის მაჩვენებელი მედიაში ფიქსირდება. მხოლოდ 500 უმსხვილეს კომპანიას შორის ამ ინდუსტრიიდან მხოლოდ 4 კომპანია წარმოდგენილი, რომლებიც ჯამურად 273.000 ადამიანს ასაქმებენ. კონკრეტული მედია ლანდშაფტის მიუხედავად, კონკურენტული გარემოს მიუხედავად, აღსანიშნავია, რომ სექტორის უმთავრესი გამოწვევა შემოქმედებით შედეგებსა და ფინანსურ წარმატებას შორის არსებული დისბალანსია. ერთ თანამშრომელზე ყველაზე დაბალი მოგების მაჩვენებლით მედიას მოჰყვება ჰორეკა სექტორი, საკვებისა და მედიკამენტების სფერო, საცალო ვაჭრობა და ასევე ინჟინერია და მშენებლობა. ამ ინდუსტრიებში დასაქმებულთა მოგებიანობის მაჩვენებელი 5-დან 13.000 დოლარამდე მერყეობს. ტოპ 500 კომპანიიდან 32-მა გასულ წელს 150 მილიარდი დოლარის კომბინირებული მოგება დააფიქსირა, თუმცა ერთ თანამშრომელზე საშუალო დანაკარგი 31.000 დოლარი ჰქონდათ. ამ მხრივ გამორჩეულია გერმანული ენერგეტიკული კომპანია იუნიფერი არაეფექტიანი სტრატეგიის გამო გასულ წელს კომპანიის თითოეულმა თანამშრომელმა საშუალოდ 2.800.000 დოლარით იზარალა. არასახარბიელო შედეგი ჰქონდა ასევე Warner Brother Discovery-ს, Uber-ს, CPS და Korea Electric Power-ს. ამ კომპანიების თითოეული თანამშრომლის საშუალო ზარალი დაახლოებით 197.000-დან 385.000 დოლარამდე მერყეობს.